Marea monoban s-a înlocuit imartebă, soareta am sutep și acția parlamentului și enobastan, Jarșim Holodisunda Midio de Svinț, Jaris Kacobaze, Otsnebovci, Zulebi, Jarši, Gacova, Monoba, Monoba, Amoraluria. Adamian Jararism Taurobism Sahuri, Čueni Mothovna, Dasrul de Saval de Bulogacova. Tuki Arts Mravol, Ritschovani, Akcija, Iknebac, Armat, Ebulicin, Kartul, Otsnebas, Tavi Supali, de Gabraze Buli, Adamian Ebis, Samukala, Koda Umorčile, Bloba, Elis Radgan, Čuen Vart Martlebi, Čuen Stormhar, Gavarda Sruli, Upleba Gauk, nebismierit, inahdegoba Gavuciot, Monat Plobelepsa, da Monobis, Namsoleps, Seria, Soreta, Maxis, Achtera, Shiromelc, Rogurski, Hari, Tukem, Dac, Ebulia, Rustavelis, Gamzirze, Gegmaris, Šemdegi, Aris, Politikos, Abispridan, Ikneba, Politikuri, Gans, Hadebebi, Šemdegi, Kukem, Akcis, Rigiti Monat, Ilebic, Gamovlen, Situit, Ami, Šemdegi, Kukem, Šegrov, Deba, Helmut, Arabi, Petici, შემდეგ იქნება მსვლელობა პრეზიდენტის სასახლისკენ, სადაც მოხდება პეტიციის გადაცემა, რომლითაც თხოვენ სალომე ზურაბიშვილს ვეტო დაადოს თავდაცვის კოდექსს, რომლის განხილვა პარლამენტში ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ვახო მეგრელიშვილი ყავს უკვე ხაზზე. ვახო, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ გვითმობ დროს და იღებ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში კითხავ, უკვე თითქმის 35 წუთია, რაც აქცია დაწყებულია, კმაყოფილი ხარ თუ არა რაოდენობით იმ ადამიანების, რომლებიც მოვიდნენ ამ აქციაზე, რადგან აღწერაში ცხაზი გაუსვით, რამდენად მნიშვნელოვანია მასშტაბური იყოს ის წინააღმდეგობა და პროტესტი, რომელსაც თქვენ აორგანიზებთ. Გამარჯობა თანინა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში მედია დაინტერესდა, ეს არის აი პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი დახმარება აი ამ პროცესისთვის. ეხლა რომ შევხედო აქ ადამიანების რაოდენობა ნელ-ნელა მატულობს, მაგრამ რო გითხრათ, რომ ეს იმიტომაც არის დღეს ზაფხულში დანიშნული ეს კონკრეტული რაღაცა დიგარეშე ხდომა, რომ მთელი გაზაფხულის განმავლობაში ჩვენი თავდაცვის კოდექსი არ განვიხილეთ. განვიხილეთ იმიტომ, რომ ჯერ ერთი ხალხი არ ყოფილიყო აქ და მეორეც ერთი ნაკლები პოლიტიკური ყურადღება ყოველთვის ზაფხულში. სამბედნიეროდ ასე არ მოხდა და ძალიან მიხარია ეს ამბავი, რომ ასე არ მოხდა. და რეალურად ეხლა ამას ისეთი მნიშვნელობა არ აქვს, ამ წუთას რამდენი ადამიანი იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, როგორც კი ადამიანების მნიშვნელოვანი რაოდენობა ამ ყველაფერს მიაქცევს ყურადღებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად მეტი გავლენის მოხდენა შეგვეძლება ჩვენ საქართველოს ოცნების პოლიტიკოსებს და ზოგადად პოლიტიკაზე, რა თქმა უნდა. კი ბატონო, აი ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით როგორი არის? ვახო, მოლოდინი, ესეც მინდა კითხო, როგორც ვიცი, ხვალაც გაგრძელდება, ხომ თუ არ ხდები თავდაცვის კოდექსის განხილვა? ჩვენ მხედა არა? არა, არ გაგრძელდება. ანუ სინამდვილეში როგორც გამოაცხადეს თავად პლენარული კომისიის დახურვის დროს, ჩვენ დაგვებშვიდობდნენ აგვისტომდე. იმიტომ რომ გითხრეს, რომ არა ხო, ჩვენ არ ვიქნებითო ქართული ოცნებაო სხვადასხვა მივლინებებში და სხვადასხვა ადგილებში არიანო წასულებიო, ამიტომ ჩვენ იცოდითო ეს ამბავი და ამიტომ მოაწყეთო რაც ფაქტობრივად არ გავიარეთ რეგისტრაცია. და სინამდვილეში თვითონ ეს პროცესი იმდენად დაყალბებულია, ჩვენ კი არ მოვაწყეთ რამე. აი თქვენ რომ მართლა იმის დაკვირვების დრო და საშუალება გქონდეთ, რაცაც ეს კანონპროექტი აქ გადის, ეს არის ყველაზე ნათელი მაგალითი, რამდენად ბუტაფორულად ვიღებთ საკანონმდებლო აქტებს ქვეყანაში. ანუ ამ კანონთან მიმართებაში უამრავი პროცედურა დაიღვა. ანუ დაიღვა ნებისმიერი მათივე დადგენილი წესები, რაც ქართულად ნებას თვითონ აქვს დადგენილი. მიუხედავად ამისა, ანუ იმათ ფაქტია, გუშინ წინ შემოიტანეს დაჩქარებული წესი კანონპროექტი, რომელიც მანამდე დავიწყებული ჰქონდა, რომელიც განმარტების ბარათში ჩაწერეს, რომ ეს კონკრეტულად გირჩს ეხებოდა და ანუ ისინი დაამთავრებდნენ რაღაც ესეთ წოდებულ ქალებში ფეიკ რელიგიას თუ ასე შემდეგ. როცა დაკითხებოდით რა იგულისხმებოდა და ვინ უნდა განესაზღვრა რას ნიშნავდა ფეიკ რელიგია, ისინი ამბობდნენ, რომ ისინი საერთოდ არ პასუხობდნენ და გეუბნებოდნენ, რომ ისინი ჩვენ დროზე უნდა დავამთავროთ ეს ამბავი, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩვენი საქმე ვართ. ეს არ არის საპარლამენტო ცხოვრება. მე მგონი აი ამ კონკრეტული კანონის განხილვითაც ჩვენ დავადასტურეთ რამდენად უცნაური პროცესი მიმდინარეობს ამ შენობაში. და რომ საზოგადოება მართლა უნდა დააკვირდეს რა ხდება აქ და ეს გადაიტანოს მათ შორის იმ კანონებზე, რომელიც მათ ეხება თვითონ, იმიტომ რომ ყველა კანონი საჭიროების შემთხვევაში ასეთი დარღვევებით მიიღება და ასეთ ასეთ მიიღება. და ვახო, ალბათ დამეთანხმები, რომ რაღაც ყველაზე ტრაგიკულად კომიკური იყო, რომ ამ კანონს მხარს უჭერდნენ ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ ისხდნენ დარბაზში, არ იმყოფებოდნენ და მის ნაცვლად ბატონი რო
Rostom Chheidze aġerda ghilakebs khels, khom igive moxta tu artsdebi mashi rodesats ganikhileboda prezidentis veto, rodesats otsnebam dazlia prezidentis veto da Sandro Rakhviashvilis khonda replika Kenchis qris drosats makhsos me es Papuashvilis utkhra rom me svanairad davtvale da me mgoni sakmaris sikhmebi ar ariso, ai itsi rama interesebs, anu ra ra khteba realurat ai spektaklebi rato idgmeba, anu adamianebi khoniat sulelebi pikrobenob tken ver daitvlit ik realurat ამდენი ადამიანი იმყოფება დარბაში და ვინ მის სახმა თუ აი რას ემსახურება ეს ფარსი და რაღაცა როსტომ ჩხეიძის მხრიდან ესე სირბილი და ღილაკებზე თითის მიჭერა ეს ხომ შეუმჩნეველი ვერ დარჩება ვერც მედიის მხრიდან ბუნებრივად და ვერც თქვენი მხრიდან ვინც იმ წუთას დარბაში იმყოფებით როგორც აღმოჩნდა აი ძალიან კარგია რომ თქვენ ამ თემას შეეხეთ ჩვენ ვიცით თითოეული დეპუტატი რომელიც არ იმყოფებოდა პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის დროს და ისევე არის რეგისტრის ხელი მიჭერილი მწვანე ღილაკს როგორც რეგისტრაციის დროს როსტომ ჩხეიძემ დააჭირა სხვადასხვა ოპოზიციონერი დეპუტატების სარეგისტრაციო ღილაკს ანუ ეს ამბავი პარლამენტში თუ რაღაცა გაგებით ესეთი ამბავია რა როგორ გითხრა აი თქვენ ჟურნალისტებმა არ მიაქციეს სანდროს მიაქცია იმიტომ რომ აინტერესებდა ეს კონკრეტული ამბავი და ამით ჩვენ ვაჩვენებთ რომ თუ საზოგადოებამ და მედიამ განსაკუთრებით ძალიან სკრუპულოზურად არ მიაქცია ყურადღება რა ხდება ამ საპარლამენტო დარბაზში და საერთოდ რა თემებზე მიდის მსჯელობა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ აი ჩვენ ეს ორი კანონპროექტს მიმაქციეთ ყურადღება და დავინახეთ და იმის წინაპირაში 125 კანონი მივიღეთ აი თქვენ წარმოიდგინეთ რომ იგივენაირი ყურადღება ქონოდა რაც მაგალითად პრეზიდენტის ვეტოს ან თავდაცვის კოდექსს ისეთივე ყურადღება ქონოდა 125 კანონპროექტს. ეს ხო წარმოუდგენელია, რომ რაიმე ნორმალურ პარლამენტში 125 კანონპროექტი გადიოდეს ერთი წლის განმავლობაში. პროფანაცია ჩვენი საპარლამენტო ცხოვრება და ამის ძალიან კარგი დამადასტურებელი მაგალითია თვითონ ამ კანონპროექტის გახსნა. კანონპროექტის, რომელსაც აი კონსტიტუციის მერე ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კანონპროექტია საქართველოს მოსახლეობისთვის. მათ უსაფრთხოებას ეხება და ამ უსაფრთხოებაზე მსჯელობის დროც კი არ გამოყო პარლამენტმა. წარმოიდგინეთ, აი თავებად განგვახილინა როგორც პირველი მოსმენა ხო არის, რომ ქვეს ზოგადად ეთანხმებით ამ პრინციპებს თუ არა და ჩვენ ასე განვიხილეთ თავდაცვის კოდექსი. ზოგადად აღვერჩია რომელი კითხვა დაგესვა მთელი თავიდან, რომელიც შეიძლება 20 მინუტზე მეტი ყოფილიყო. სადაც ეწერა მაგალითად რა ვიცი, როგორ ერთად უნდა დავასახლოთ მთელი ჩვენი სამხედრო ოფიცრების ოჯახები და ისინი ბევრად უფრო მოწყვლადი გავხადოთ მაგალითად აგრესიის დროს წრის თავდასხმისათვის. აქ წერია, როგორ არ ვიცი, აი სიგიჟეები წერია. არ ვიძახით საერთოდ წერი ვინ არის, ვიღებთ თავდაცვის კოდექსს და არა გვაქვს საზოგადოებაში მსჯელობა გამართული იმაზე, რომ ვინ არის საერთოდ ჩვენი მტერი, ვის წინააღმდეგ ვიღებთ ამ კოდექსს და თუ ასეთ საკითხებზე უბრალოდ არა ვართ ჩამოყალიბებული, რა აზრი აქვს საერთოდ კოდექსის მიღებას და მაშინ გამოდის, რომ ერთადერთი აზრი აქვს. ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენს წინააღმდეგ არის, ეს არის მთავარი 2024 წლის წინა საარჩევნო პროცესის ზე კონტროლისათვის, კონტროლის ბერკეტის მიღებისათვის და ეს კონტროლის ბერკეტი 200,000-მდე ჩვენს მოქალაქეს და მათ ოჯახის წევრს შეიძლება ეხებოდეს და ჩვენ ბევრჯერ გაგვიმეორებია, ნახეთ ამოიღეთ სუსის კრებსები, რომლებშიც წერია აი მოსახლეობას რა უჭირს, ვის რაში ჭირდება დახმარება და თქვენ აღმოაჩენთ, რომ ყველაზე უფრო სხვილი ჯგუფი აი ამ დახმარების საჭიროების მქონე ოჯახების არიან ადამიანები, ვისი შვილებიც, ანუ ვის ოჯახებში ცხოვრობენ ბიჭები, ვისაც ჯარი ემუქრება. ხო და წარმოიდგინეთ, რომ ანუ რა ცინიკური და როგორი არ ვიცი დამოკიდებულებაა, რომ ჩვენ ერთისხრივ ვითომ ზერილად ლაპარაკობთ თავდაცვაზე და მეორესხრივ ამ ყველაფერს ვიყენებთ ხელისუფლების შესანარჩუნებლად და ხელისუფლებში ტბაში დასარჩენად იმის გამო, რომ ჩვენ გაგვიჩნდება 200,000 ოჯახზე ზემოქმედების ბერკეტი. აი როგორ შეიძლება ეს იყოს ჩვენი პოლიტიკის შინაარსი, მით უმეტეს როცა ასეთ თემებზეა საუბარი. კი ბატონო, თუ კი არც მრავალრიცხოვანი აქცია იქნება წარმატებული წინ ქართულ ოცნებას თავისუფალი და გაბრაზებული ადამიანების სამოქალაქო დაუმორჩილებლობა ელის, რადგან ჩვენ ვართ მართლები და ჩვენ სწორ მხარეს ვგავართ ეწერა სწორედ დღევანდელი აქციის აღწერაში. მე მინდა გკითხოთ უფრო კონკრეტულად, რისთვის არის მზად, რა იგულისხმება აი ამ მზადყოფნაში, რაც თქვენ ახსენეთ, ხომ? სამოქალაქო დაუმორჩილებლობა თუნდაც. რას უნდა ველოდოთ მოკლედ? ჩემი აზრით
ჩემი აზრით, რაც ჩვენ ახლა პროცესს გაჩვენებთ, მათ შორის ის სიხალდეს, როგორცაც ეს კანონი მიიღება. ჩვენ გვაძლევს სრულ მორალურ უფლებას, რომ ამ კანონს არ დავემორჩილოთ. ანუ ჩვენ გვექნება მორალური უფლება, რომ თუ შევთავაზებთ ადამიანებს ამ კანონის არ დამორჩილების ხერხს, ჩვენ ვიყოთ სინდისთან მართლები. როგორ გავაკეთებთ ამას? ეს იქნება აი ეს მათ შორის ეხება ალტერნატიულ სამსახურს, აი რომელზეც წეღარო გეუბნებოდი, კანონი შემოიტანეს დაგვიანებით, რომ აი იმას რა ქვია, დაავიწყდათ უბრალოდ. და შესაბამისად, ჩვენ თუ გამოვიყენებთ რაიმე ახალ ფორმას, ჩვენ აი ამ პროცესის მეშვეობით მივიღებთ ლეგიტიმაციას იმის, რომ ადამიანებს პირდაპირ მოუწოდოთ, რომ ამ კანონის დამორჩილება არ შეიძლება. ეს რაღაცნაირად არის ადამიანის ღირსების შეურაცხმყოფელი და ფაქტობრივად თუ არ დავემორჩილებთ, ეს იქნება პოლიტიკური დაუმორჩილებლობის ისეთივე ფორმა, მაგალითად როგორც იყო მარიხვანის დათესვა 2016 წელს, 2017 წლის ნოემბერ იანვარს. კი ბატონო, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ვახო იმისთვის, რომ დაგვითმეთ, რომ მიიღე გადაცემაში მონაწილეობა.